Дайнахе Гайгоне Гададгина Биджиам Сахалцода Витвилиши конференция имартеба. Гонизиеба Шезгудули Шезадзлеблобебис Мконе Пиртам Дгомарео Басехеба. Рагамоцобис Инашет Ганан Сахартолоши Шезгудули Шезадзлеблобебис Мконе Адамианеби. Леван Почхуа Ганавцобс темазе Саубарс Леван Кисмет. Леван Гайрос конвенции с мигрантами на худ излишем, так что из любой твоей комиссары сергали схема джамебели конференции, мы сначала обсудили турак, это тебя сахарным циклом хридан, а сейчас будут лишь сад заблубы бисм коне пирта, уплебрибим дгомариобис, а газа умчеве себло, че подрис монатиле би саубро, беним сейчас это промо аутсиле бели арис, а кану дебло реформе би, ми мартуле битром, а кану не би, все это вам бисобаши мовидес Гайрос конвенции с принципе тан, саубро беним сейчас это промо ми мартуле бит, куда наши арис далиан бебри рамка кетебули, тумцан камуцоеби майнцарсебус. Мухта сахантипо шенобебис, датаци себулебис, адаптиреба, кайзарда, дапинасеба, шезгудули шезадлобобис, специалури сачеробис коне пиребиствис, рогорц муниципалур, асеве централури программебис донезе. Дхемде, залиан беври адамианиствис, шезадлобис, шезгудуат, специалури сачеробеби, рчеба гамоцоеват, да чуэни амоцана, чуэни мизани, Арисом Джамтало без проблем без гамо, аравин Ардарчес Сазогадоев без мигма. Худзалзамет и Гавидарат Сакартула Муахдина, Кайрос, Шешема Пиртаупле без статус конвенции, ратифицирева, Тумца, Чуэн Гуаускацила бит мет и проблема да гамо цуэва дрес, да гацила бит наглеби прогресс. Иртерти голазам тавари проблема, проблема тклавур чеба, мисат дома без проблема, родесат Шешема Пиребс, Аридлева, Шесадлеблоба, Дамоуки, Деблат, Гада, Адгилебис, Шенобеб, Шешесулис, Сатранспорт, Осашуалебеб, Царгеблоб, Миздас, შემდეგ რაც აისახება მთელ მათი მთელი რიგი უფლებების არასათანადოდ რეალიზებაზე. ხუთი წლის თავზე კონვენციის ხელმოწერიდან ჩვენ შეგვიძლია ვთქვა, რომ წინგადადგმული ნაბიჯები არის, როგორც ჯანდაცვის მიმართულებით, ასევე სოციალური ინკლუზიის მიმართულებით, მნიშვნელოვანი სერვისები გაიხსნა, მნიშვნელოვანი სერვისების მიმართ ხელმისაწვდომობა მათ შორის რეგიონულ დონეზე არსებობს, თუმცა გაცილებით მეტი არის გასაკეთებელი, მათ შორის თვითონ სერვისების ხელმისაწვდომობა გეოგრაფიული, დაფინანსების თვალსაზრისით, სერვისების ხარისხის გაუმჯობესება და ამისათვის საჭირო არის გუნდური მუშაობა. Шехотрас Эстребиан, дипломатиური მისიების წარმომადგენლები, ისინი საუბრობენ იმის შესახებ, რომ საკანონმდებლო ცვლილებების და რეფორმების მიუხედავად შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები კვლავ აწყდებიან გარკვეული ტიპის ბარიერებს. Гайрос განვითარების პროგრამა მოხარულია, რომ საერთაშორისო თანამეგობრობასთან, საქართველოს მთავრობასთან და პარლამენტთან ერთად დღეს აღნიშნოთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების საერთაშორისო დღეს. Საქართველოს ბევრი რამი აქვს გასაკეთებელი იმისთვის, რომ თანაბარ, თანასწორ ინკლუზიურ საზოგადოებას მიაღწიოს. ამიტომ ჩვენ დღეს ვისაუბრებთ იმ პოლიტიკურ და ასევე საკანონმდებლო ცვლილებებზე, რომელიც არის საჭირო იმისთვის, რომ საქართველოს კანონმდებლობა და ასევე სახელმწიფო პრაქტიკა შესაბამისობაში მოვიდეს გაეროს კონვენციასთან, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების უფლებები ნამდვილად იყოს დაცული. ეს კონფერენცია არის ძალიან მნიშვნელოვანი. იქიდან გამომდინარე, რომ ადამიანები, რომლებსაც აქვთ შეზღუდული შესაძლებლობები, ძალიან მნიშვნელოვანია ევროკავშირისთვის და ამ კუთხით ბევრი სამუშაოა გასაწევი, სადაც ჩართულია ბევრი ორგანიზაცია. ძალიან საინტერესო დღის წესრიგია და კარგი გამოცდილების გაზიარებისთვის მშვენიერ შესაძლებლობას იძლევა. Имистис, რომ ამ ადამიანების ცხოვრება გაუმჯობესდეს, სადაც მთავარი საკითხია მათთვის შრომის ბაზრის ხელმისაწვდომობა და იმის მიღწევა, რომ სტიგმები, რომლებიც ჯერ კიდევ საზოგადოებაში არსებობს, გაქრეს. Кайрос განვითარების პროგრამას აქვს ასევე სპეციალური ინიციატივა, რომელიც უკვე ამოქმედდება 2020 წლის იანვრიდან და რომელიც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა სოციალურ გარანტიებს შეუწყობს ხელს.